ორიდან მე რასაც მაგდაგა ეს პრეზიდენტის ხა უშა ჩიშები საბჭო ხო არა ბუიჟე რატო არ გამოდის უკვე კამერა კაცო ჩეულები რა მე რატო რატო ხალბათო სანდო და არაო რატო ნიზეზია რატო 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 მარშე არ შეიძლება უბრალოდ წერილი დაწერე და მიცეთო რატო შეიძლება დაგითხე რატო შეიძლება ხალბათო არ ვიცი არ გამცეს ფასო რამდენი ადამიანი საჩუქრა ფეხილა სხვა რაფერი აი ბავშვ გადასა გადასა საჩუქრა რა მაგისა რაზე ისაუბრეთ ისაუბრეთ ძალიან კარგი განათლებაზე განათლებაზე წიგნებზე ყველაფერზე შეფკვირდა მე მქონდა საქმიანი შეხვედრა სამეჩნიერო კოლექტივით რომელზეც თქვენი დასწრება საჭირო არის მა აქვს უფლება რომ ჩემ კოლეგებს შევხვდე ისე რომ თქვენ ან ნებისმიერი სხვა ჟურნალისტი არ დაესწროს ამას. კი, მაგრამ ხალბატონ სანდრასა შეიძლება შეიძლება იგივე პროცესი იყოს ზუსტად. არა, მე მქონდა შეხვედრა ექიმებთან და ექთებთან და თქვენ დასწრება არ მინდოდა ხო? მგონი ამის უფლება მაქვს. ხო? ნაწილი რატო არ შევიდა მაშინ იმ ხანს? ნებისმიერი ადამიანი შედის ნებისმიერ სამეცნიერო დაწესებულებაში ხალხი. დღეს ჩამოგზავნდა საქართველოს პირველი ლედი ხალბატონ სანდრა. ჰქონდა კოლექტივთან შეხვედრა გარკვეულთემებზე, რაც საქართველოს საკითხებია თეატრისთვის, გაესაუბრა ექიმებს, მათი პრობლემები ყველაფერი რაც აინტერესებდა და წაფიცა. დიახო, თუ შეიძლება გვითხრათ რამდენიმე ადამიანი იყო რომელიც შეხვდა ეს შეხვედრას? იგი ზეგის გამოიტოვა შემოშვის რატო? არა, არ შემოშვის, შემოშვება კლინიკაში ხა ქუჩიდან შემოსულს კლინიკაში როცა შეხვედრა და ფოლო. ნაწილი შეგინდა გამოუშვეს გარეთ. არა, ნაწილი არავინ არ გამოუშვეთ გარეთ კლინიკაში თუ პაციენტი არ იყო და შეხვედრა ხალბატონი სანდრა გარეთაც გამოგზანდა და მათ შეეძლოთ შეხვედროდნენ და ეთქოთ მათი სადგივალი და საწყო. არ მისცეს შესაძლებლობა. მე ყოველ შემთხვევაში არ მინახია და არ შევსრები ვარ იმ ფაქტს რომ არაძლებს დეს ვინმე საშუალებას რომ ენახა და გასაუბრებოდა მას. აი ბატონ ვენესის მოდელზე საუბრეთ ბატონ ხეს და გითხრა რომ ჭიათურას არ ჭირდება მეტი საუნთქურო 25 კაციანზე მეტი. ჭიათურას 25 საწოლიანი შემოგზავნით ახლა შეგიძლიათ და ნახოთ რომ 14 პაციენტი წევს. გარდა 25 საწოლიანისა ჩვენ დავამატეთ 4 საწოლის დამატებული გვაქვს. გარდა ამისა, ქალაქის ცენტრში ვაშენოთ პოლიკლინიკა, სადაც იქნება დღე სტაციონარი და მე მიმეჩნია, რომ ამ პირობებისთვის საკმარისია, იმიტომ რომ გახსნის დღიდან ხელმძღვანელობა ამ კლინიკას და სტატისტიკა მიჩვენებს იმას, რომ არ მჭირდება. როგორ ფიქრობთ, 25 კაციან სამართლობა უზრუნველყოფს მოსახლეობის თლიანი ჭიათურის მომსახურებას? ამდენი მოსახლეა ჭიათურას? მარტო ქალაქში არის დაახლოებით 30000. მე 25 ადამიანს ბრალოთ რაღაც გრიპი როცა 25 კაცი მოყვა 25 კაცი ესაური რა მოყვა მინისტრის მოადგილეს ვესაუბრე და მან თქვა რომ ეყოფა ეს რატომ გაუხდეს თუ სამაყო აგერ აქ დიდრეს სამაყო რო მიადრე წარმოებაში მუშაობ დიდრეში ამხელა სამაყო ხოიმო და ის ვერა უდიოდა მას ამხელა სამსართულიან სამაყო ხო და ეს 25 კაცი რა არის მაგრამ ვერა მოფარავიცი